Adigenshi vitareba kulav dadzabulia soplis mosakhleoba muslimta salotsavtan aris shekrebili da paraskevis lotsvis chatarebas khels ushlis. Shetakhmeba romelits muslim da martmadidebel mosakhleoba shoris dokumenturad unda gaphorbebuli qo ver shedga. Shetakhmebis mikhedvit muslimta temis tsarmomadgenleb salotsavat sva adgili unda erchiat. Alternativul este urtiz gama, opaski helisupleba uzrunul copta, tumca sabolo gada, tot ileba verdatga. Ahlak iadigenis municipalitate, ce igive vitareba, ahmauri salut sau tan dilidanismoda. Adgilze mobilizebulia poliția și nagasakveta sa ministrom ganscha debat sotahnistinga aketa, da adigen și șekrabil mokalakeps mouzoda, argast nenga mohatui stau isuplebisa, da șekrabisk anonit datgenil normeps. Rusdan Guara mazeguet, pois ravitareba am troistui sadgilze. Sopo martva de blebi romlebit muslim ta salot sau ismi indebaret dilidan irnan shekrebili, gadi mo inatules da ba adigenis, shesasule shi me shemizlek atshi galchoeno, ta aket mkhare saris martva de blebi mosakhleoba, mat isini midiodnen muslimi temis, muslime bis mimi martulebit matan shesakhodret, tumca samartal damsolebma, spetras magzaga da uketa da kada adgilebis uklebas agaradzleven, ta ism khriu muslimi temia shekrebili, da akhlobit 1 kilometrshi da ikat samartal damsolebs aukt, gza gadaket ili როგორც მათ ეუბნებიან, მათი უსაფრთხოების და ექსცესების თავიდან აცილების მიზნით ვერ ხდება მოკლედ მათი შეხვედრა. Მანამდე ვითარება იყო ცოტა ხნის წინ ცოტა დაძაბული, თუმცა მალე განიმუხტა სიტუაცია, როცა მრევლმასა და კორდონის, ცოცხალი კორდონის გარღვევა და მუსლიმების მიმართულებით გადასულა, თუმცა ექსცესი მალე ძალიან სწრაფად ამოიწურა. ამჟამად არის ეს ვითარება, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მოვიდნენ ცოტა ხნის წინ ადგილზე, მნიშვნელოვანია მათი პოზიცია, იმიტომ რომ მოლაპარაკებული კებებში ორივე მხარეს თან როცა მიმდინარეობდა მოლაპარაკებები, სწორედ თვითმართველობის პირველი პირი იყო ჩართული და გარკვეულწილად ზეპირ სიტყვიერ შეთანხმებას სწორედ აი ამ კოორდინაციის დროს მიაღწიეს მუსლიმმა და მართლმადიდებელმა მრევლმა. სიტუაცია არის ასეთი: 8 მარტს შეიკრიბნენ პირველად მართლმადიდებლები სამლოცველოს მიმდებარე, ეს სამლოცველო არის კერძო შენობა, საცხოვრებელი სახლის სტატუსი, სადაც მუსლიმი თემი აღავლენს ლოცვას. ეს სამუფთო სამმართველოს არ ექვემდებარება, ეს არის მუსლიმების ესე ვთქვათ განშტოება, ეგრეთ წოდებული სულეიმანჯები, როგორც მათ უწოდებენ. სწორედ პირველად 8 მარტს გააპროტესტეს მართლმადიდებლებმა, რომ ამ შენობაში ტარდებოდა ლოცვა და მიმდებარე და არც ერთი მუსლიმი არ ცხოვრობს. ეს არის მთავარი არგუმენტი, რის გამოც მუსლიმი მრევლი ამბობს, რომ სახლს უნდა დაუბრუნდეს სახლის სტატუსი და აქ არ უნდა ჩატარდეს პარასკევის ლოცვა. თავის მხრივ არგუმენტები აქვს მუსლიმ მხარეს, ისინი ამბობენ, რომ მათ აქვთ ყველგან ლოცვის უფლება. სოფლებში ცხოვრობენ სადაც მუსულმანები, ყველგან აქვთ მეჩეთები, როგორც მე ვიცი, ლოცულობენ. ჩვენც ქრისტიანები ვართ სოფლებში, აგერ მე აბასთუმნელი ვარ. ზოგ სოფელში არ არის ტაძარი, მაგრამ ჩავდივართ, ჩადიან სხვა სოფლებში და იქ ლოცულობენ. რატომ არის პრობლემა, რომ ილოცონ? არ არის პრობლემა, არ არიან მუსულმანები აქადა, რათუნდა რაიონში რო დადგან მეჩეთი. რატომ მოვედა, არ მინდა რომ მეჩეთი აშენდეს აქ? ანუ რატომ არ? იმიტომ არ მინდა რომ რაიონში არის ყველა მართმადიდებელი აქ. ყველა სოფელს აქვს სალოცავები და ილოცონ იმ სოფელში. ჩვენ იცი რა კარგი დამოკიდებულება გვაქვს ერთმანეთთან, მაგრამ ახლა ვიღაცები არიან ჩამოსულები, სხვები არიან და სხვები აქ. ვინ სხვები, საერთოდ? არ ვიცი ვინ არიან, არ მოდია რომ გავიცნოთ ვინ არიან ესენი და რატო შემოაქვთ ეს უარყოფითი მუხტი, რატომ უნდა აგვრიონ, როცა ჩვენ არაჩვეულებრივი დამოკიდებულება გვაქვს აჭარელ ხალთან. ჯო გადაგეტილი აქვს სალოცავები, მინდა რომ ვილოცოთ და არ გვალოცებენ. რას ამბობს პოლიცია? ჯო იქ არიანო ის მართმადიდებლები, ეს გენდიო ჩაშვებული ყავთ და ჩვენ არ გვიშვებენ. ჩვენ აქ სალოცავი გვინდა, რომ როცა დაგჭირდება, აი როცა შევესწრობით, მგზავრია, მიმავალია თუ მომავალია, მივა ილოცავს, არაფერს არაშავებს, შეასრულებს თავის ლოცვას და წავა სახლში მშვიდად და უღელვებლად. ორივე მხარეს აქვს ადგილობრივ ხელისუფლებასთან თავიანთი, ასე ვთქვათ, პრეტენზიები, შეიძლება ასე ითქვას. მართლმადიდებელი მრევლი და სასულიერო პირები ამბობენ, რომ ხელისუფლებამ კანონმდებლობის ფარგლებში უნდა მოაქციოს და საცხოვრებელ კერძო, საცხოვრებლის სტატუსის მქონე შენობაში არ უნდა იყოს ასეთი მარტივი ლოცვის ჩატარება, ასევე აქ ეს გარკვეულწილად სასწავლებლის დანიშნულებაც ჰქონდა ამ შენობას თავის დროზე და თავის მხრივ მუსლიმი თემი ამბობს, რომ ხელისუფლებამ უნდა უზრუნველყოს მათი რწმენის თავისუფლება
და მიეცეთ უფლება რომ მილოცონ იქ სადაც უნდა და ეს საკითხი არ უნდა გადაწყდეს ხალხის და მრევლის დონეზე ეს საკითხი უნდა დაარეგულიროს ხელისუფლება ჯერჯერობით ხელისუფლებას ამ საკითხზე კომენტარი არ გაუკეთებია ნახოთ რა პოზიცია ექნება ორივე მხარის არგუმენტებზე ადგნენ და იმის მაგივრად რომ იმაზე დათანხმებული იყვნენ და ეს ახლა ესე იგი გამგეობისთვის მიეცათ ადგნენ და ასეთ მოხარშეს თავში რომ ის აგვიშენეთო მოგვიწვეთო ისო იქო როგორც საჭიროა ისეო იჯარეთში მე თან იქ აურებს არეკითხებიან მაგრამ ნუ თქვათ იჯარეთში და მე ესო მე რომ საცხოვრებლად დამიტოვოთ ეს სახლიო სანამ არ შევცვალეთ ჩვენ ეს პირობა და საერთოდ რადიკალურზე არ წავედით იქიდან გამოდიან რომ ეს ბოლომდე გადაეცეს მერიამ შეიძლება და ვერც იჯარეთში და ვერც საფერ მიიღონ ვერაფერი ეს იყოს რადიკალურად ნაბიჯამდე რომ არ მიგვიყვანონ ამიტომ დაეთანხმონ ისა რა ქვია სახელმწიფო შეთავაზებას მათთვის იქნება უმჯობესი და მეორე ეს არის უკვე ხელისუფლებისადმი მოთხოვნა რომ ხელისუფლებამ საკანონმდებლო ორგანომ ადგეს და მიიღოს კანონი, როდესაც ადამიანი ყიდულობს რამე შენობას, მივიდეს რელიგიის აგენტოსთან, მუნიციპალიტეტთან, მერიასთან და უშუალოდ როდესაც მოხდება შეთანხმება, აი ამის შემდეგ კი ბატონო თუ მიცემენ ნებართვას გახსასაც უნდა. ახლა დაახლოებით აქ რამდენი ადამიანი იქნება, მე არ ვიცი, ალბათ 50 000 არ ვიცი, მაგრამ ჩვენ გვინდოდა რომ შეგვესტუმრებინა პარასკევის ლოცვა აქ მეჩეთში, სადაც არ გვაძლევენ უფლებას და გადაკეთა აქ პოლიციამ გზა კი ხედავთ, ახლა რა მასშტაბის მობილიზება ცხდება და კი ამას მინდა დავამატო დღეს სახელმწიფომ ოფიციალურად მუსლიმთემის წინააღმდეგ რეპრესიული პოლიტიკა დააკანონა და ეს ადიგენის რაიონი ერთი კაცის ნიკოლოზ გრიცაძის დირექტივებით არ უნდა იმართებოდა ჩვენ გამომედით და ამის გასაპროტესტებლად ჩვენ არ შევეგუებით რომ ეს ადიგენის რაიონი იყოს ვიღაცა კონკრეტული პირების კანტორა ადგილობრივი ხელისუფლება ამ ეტაპზე მოლაპარაკებას მართავს მუსლიმთემთან. ცოტა ხანში გახდება მათი პოზიცია ცნობილი, რა გადაწყვეტილებას დათანხმდება მუსლიმთემი. ყოველ შემთხვევაში სახლის მეპატრონემ არის სურვა, რომ სახლი გადაეცა მერიისთვის ადგილმონაცვლეობის პრინციპით და თავის მხრივ არც მართლმადიდებელი მრევლი აპირებს დათმობას და ამბობს, რომ ხელშეუშლის ამ შენობაში ტრადიციული პარასკევის ლოცვის ჩატარებას. დღეს ეს ლოცვა ვერ ჩატარდა.